რა გაგვიკეთეს? რა ხდება კაცო, რაშია საქმე საერთოდ? კაცო, რა? რა ბედენაა გამაგებინეთ ერთი. ედენის წასვლა იქნებოდა ეხლა? აბა შენ ეგ ამისთვის ვიდექით იმ კვირასა და წამში? რა კვირასა და წამში, კაცო, რეებს იძახი შენ ა? ხო, იმ კაცო, რა ქვია იმას, ბინასა და მარში. რის თქმა გინდა რა ბინასა და ნავში? ხო, სადაც ვიდექით, კაცო, ამდენი დრო გავიდა აღარ მახსოვს სადაც ვიდექ, როგორც იყო, ხო გახსოვს, რაღაც ამოვიწყე, გამოვიტანე. ეს რა ეს გათახსირებულები ესენი. მოდი კაცო რა, რა გაიგე, გაიგე. რა უბედურება, სამსახურიდან მოდივარ, კაცო, რა უბედურებაა ეს რა? ჩაბნელებულია მთელი ქალაქი, რა არის? ა გათიშულია გა. რაო რას ჩაბნელებულია ავლაბრის მეტროდან მოდივარ, რა სამსახური დამთავრდა, აუ რა არის ეს? დავამთავრე, მოვდივარ, კაცო, ისეთი სიბნელე იყო, შადრევანი ლამპის შუქზე ცეკვავდა, რა არის? რას ლაპარაკ? ყველა ერთიანები ეგეთი რაღაცა. რა წყალს უძე? რა ერთი ვერ გავიგე, სახლში როგორ ავიდე, მითხარი ეხლა, როგორ ავიდე ეხლა? აბა მერე რას მე არ ამდენი ხარ, სახლში როგორ ავიდე, კაცო? სიდედრი მყავს ბოლო-ბოლო რაღაცა ამ სიბნელეში აფეხი დავაბიჯო. ან მიგმიროს რაღაც, სად მიდი? ესაც სად უნდა წახვიდი აქეთ გევისებ ჩემ გვერდზე. ეხლა დენი რო წავიდა, მე ეგრევე რაც გავაკეთე. პირველი რაც ვიცი რა, ჩემები წამოვყარე ბავშვები ისინი ეხლა გადადექით ეხლა რო მეთქი, დავდექით კარებში, გაიგე ეს? ხო. ჩარჩოში უნდა დადგე რა მაგ დროს, ყველაზე უსაფრთხო ადგილი ეგ არის რა. აჰა. დავდექით იქ. ხო და ხო გესმის ეგეთები მე არ ხო არა ეხლა შიშია პირველი ცუდს ფიქრობ მეთქი და ეხლა აღარ დაველო და ჩავიყვანე დაბლა მანქანაში მყავს ველოდები. მე იქ ამსვლელი არა ვარ, კაი ხანი შეიძლება გაიმეოროს, გამეორება იცის. არა გამეორება იცის კაცო, რა ლაპარაკობ, გამეორება. კაი ხანი მე მან ამსვლელი არა აი ვარ. კოჩკები ცუდნია ამან. ე დედა ვიღაცა მირეკავს ერთი წუთით. ვინ არის კითხე ერთი რაღაც შეიძლება რაღაც საერთო გამორთვა არის, აბა კითხე ერთი ბედი. ჩემი ბიჭი ამერიკაში ბონდო ხო იცი ის რო წავიდა? აა ბონდო ამერიკაშია ვიცი კაცო, ხო მოიკითხე. ალო, ხო დედა როგორ ახარ? რა ვიცი შვილო როგორ უნდა ვიყოთ აგე გაუბედურებულები ვართ აჰა სინათლე არა გვაქვს და აკა ვართ გული მაქვს გაკეტვას ხო შენ როგორ ახარ შვილო? ხო ამერიკაში არის სინათლე? აჰა ხო კაი დედა. რაო, რა? აჰა, ესე იგი ამერიკაში არის სინათლე. ესე იგი აქ მოხდა რაღაცა უეჭველი. იქ არის აქ მოხდა რაღაცა უეჭველი. არ ხდება ყოველთვის რაღაცა. ხედავ შენ. ყოველთვის არ ხდება. მე არ გამივიღე, ვეღარ გავიგე კაცო, მე ხა ვერ მართლა რა არის? კაი, დენს თავი არადენი, არა გაზი, რა უბედურებაა ეს კაცო? მე გაზი რატო არა ვითომ? გაზი არა გაქვს თუ რა არის? საიდან კაცო, მე ხო დენზე მაქვს გაზი. აუ პირი რითი დავიბანო, მითხარ, რითი დავიბანო, აი ხლა პირი, მითხარ, რითი დავიბანო? მოუშვი წყალი დაიბანე. სად არის წყალი კაცო? რატო არა? დენზე მაქვს წყალი მე, წყალი გაზზე, დენზე წყალი თხამე ნაკი შეჭამო და მართლა შეჭამეს დევრები რა მართლა ეგეთი ამბავი. კაი დამშვიდე კაცო. მოდი დაჯედი, დაჯედი. რა მაგ რა ხდება? ანუ 21 საუკუნეში შუქი როგორ არ არის? რა ბედენაა მაგ არ მიცის კაცო. მე ხა ამ კორპუსში ვცხოვრობ, ვაფშე თბილისელი კაცი ვარ, აქ დაბადებული გაზრდილი ვარ და თქვენ მაშინ აქ არ ცხოვრობდით და არ შუქი არ წასულა არასდროს. წამოწოლილი ვიყავი ტელევიზორს ყურობდი და რა უცებ ტელევიზორი გაითიშა მივანდი რუბინიკთან ნახე სოჩიკი არ ტრუალობს. რა შვრება გენაცვალე? სოჩიკი არ ტრუალობდა რა და მეთქი არ არის შუქი ხო? არის სისხლია 21 საუკუნეში ბოლოს და ბოლოს როგორ შეიძლება ეს და რაო რას ამბობ მოვაო? აი არ ვიცი ეგ არავინ. მე მივარდები თელავში და მივარ კიდე კაი რომ ნასმი არა ვარ რა. კიდე კაი რომ ნასმი არა ვარ. რა რას ამბობ მოვა ეს არ ვიცი ეგ არ ვიცი. დამირეკე რა მაინც ცოტა ხო. კაი მადლობა კოჭოია. კაი კარგად ჩვენი მეზობელია. თბილისელი რაც არ უნდა იმკითხაოთ, აქეთ იქით ეგრე. მე ეს ვერ წინასწარ დაწერილი კაცო. რა არის დაწერილი? წინასწარ ეს იცი რისი ბრალია ეხ რა რისი ბრალია? ეს გააკეთა მთავრობამ რა, ეგ სპეციალურად. ხო რა ერე? განათებული როა ყველაფერი ნათლად ჩანს, გაიგე შენ. ეხლა ჩაბნელებულში არაფერი არ ჩანს. ხო და ამ ჩაბნელებულიდან შეგვაპარებენ ნატოში ეგრევე რა. ანუ ვერაფერი ვერ გავიგებ, გაიგე? არა აქვს უფლება არსებობის მაგე აბა რა სხვა რა უნდა იყოს ეხლა? რა უნდა იყოს არაფერი. არის ეგ ვარიანტი რა. აჰა. ჩაბნელე ჩაქრა სინათლე და გამოეფილნენ დაწყდით ერთ დღეს. კაცო, რით ვეღარ ამოვწურეთ ეს საოხრეები, ამოწყდით ერთ დღეს. როგორ მეზიზღებიან მე ჩემი ძმა სიგარეტი გაქვს? არა მაქვს სიგარეტი კაცო, წადი რა. ეხლა მოუნდებათ ხოლმე. ე ძმა მოიწი ერთ წუთს. რა გინდა ეხლა, რა გინდა ეხლა, რა გინდა, რა გინდა? მაგნიტაფონს დაიქრევ ძმა. მაგნიტაფონს არა, იმას დავითრევ, წადი თავი დამანებე ეხლა კაცო. ნაღდია ძმაო, არ ტეჩია ნაღდი. არ მინდა ძმაო, რა მნიშვნელობა აქვს, რაც გინდა, თუ გინდა რადო გაიყოს, რა მნიშვნელობა აქვს, არ მინდა. შენ ძმა მოიწი? რა გინდა ეხლა? აკუმულატორი მაქვს რა, დაითრევ ძმა აკუმულატორს? არ მინდა აკუმულატორს სახე გიგავს, რა თქმი და აქ და წადი ეხლა, რა თავი დამანებე კაცო. აუ აკუმულატორი არ დაითრევ შენ? არ მინდა ძმაო, რა გინდა ეხლა, ვერ გავიგე, შენ რა გინდა ეხლა, ვერ გავიგე, რა გინდა? ხო, ჩემი ძმა მოიხედე. მოდი რა, ეს გახდი რა, სტაროჩკას სიმონ. ძმობას გაფიცებ, მიდი რა. რას გავხდი შენ ხო არ გე თავი ბაცები ხო? რას გახდი, რას გახდი? პროსტა ძველი დრო მენატრება თორე განა არა მაქვს სტაროჩკა. ეხლა ბიჭო, ეხლა შენ მიდი, ეხლა ძმა, პროსტა ძველი დრო მენატრება. ბიჭო, ეხლა მიდი, ეხლა აქედან 10 წელია შუქი არ ჩაუქრია ძმაო, ეხლა გამოვედი ეხლა მიდი აქედან გეუბნები, ეხლა ხელი არ მინდა. პროსტა გახდი რა ძმობას ხელი არ მინდა მოკიდო ეხლა. შარდე ხარ შვილო? ხელი არ მინდა მოკიდო თქო. მოდი მაშინ მცემე ძმურად რა. ვითომ პოლიციელი ხარ და რამე ძველი დრო მენატრება. ბიჭო, ეხლა შენ გეუბნები, მართლა მე არ არ ვიტყვი, ბიჭო, მარტო ვიყავი, ჩემი, არ ვიტყვი. დავაი, დავაი, ეხლა დავაი, კაია, კაია. დავაი ეხლა. გეუბნები მარტო ვიყავი ბიჭო, შენ ბევრი ლაპარაკი არ მინდა, დავაი აქედან. აუ ჯიგარი ხარ, სიმონ, იმინა ძველი დრო გამახსენე, ჩემ როგორ მცემდნენ თო. აუ აწყობილი ქვეყანა დამინგრიეს, რა მიქნა. შარდი შვილო, შარდე ხარ, რა გინდა? აი რა მინდა? რა ხდება კაცო, რა კაკალია, ვინ იცი? თეთრი შევარდებოდა პოლიცია. მე შენ გაგდით მაგარი როგორ ვერ შენაშინე. შეაჭირდა მხედრიონელებო, რო ვიცი. არ ვიცი. ეს რა გაგვიკეთეს? რა ეს რა გაგვიკეთეს კაცო? მე ვიცი, მე ერთი ვერსია მაქვს. შეიძლება როგორი ამბავი იცი, ახლა 9 საათზე უნდა დაწყებულიყო კავკასიაზე ინდური ფილმი რა. ხო. შეიძლება მაგიტომაც გათიშეს. მოიცა კაცო, ეგ რა შუაში. იმიტომ რომ ინდურ ფილმში არის ეს გამჭვირვალობა, ის სიმართლე და გამჭვირვალობა ვის არ უნდა? ვის არ უნდა? ხო. ეგ არის. აი ეგ ვარიანტია. მოდი რა ძველი დრო გავიხსენოთ მურად. გავიხსენოთ. პიკნიკი პეჩენიას დავითრევ სადმე? შენ და ღმერთო ჩემზე იყოს კი ბატონო, აკუმულატორზე ტელევიზორი შევაერთოთ, კოკა ყანდიაშვილი ჯერ ჩანაწერებს უყურებთ. მშვენიერი, სნიკერსზე კიდე ვიოცნებოთ. სნიკერსზე ვიოცნებოთ, რა პრობლემაა? რა პრობლემაა, არა. შეიძლება. შეიძლება ისე, კაი აზრია, ხო იცი. რა არის, რა დროს, რაღა დროს უშუქობა და სიბნელე არის. მშვიდობაა. რომელი საუკუნეა, რომელი წელი? 2010 მაღაზე მაქვს ლაპარაკი. 2010 წელი. 2010? კი ბატონო. რა დღე არის? კვირა. კვირა? დიახ. საათი? 9 საათია. 9 საათია? მერე? მერე არ იცით რა ხდება? რა ხდება კაცო? არ მშვიდობაა. რა ხდება და კომედი შოუ იწყება. კომედი შოუ.